ჩვენთან შემოვიდა განცხადება ქალბატონ ციცინო ჩიტიბერიას, სადაც ახლა ჩვენ მივყოფები დამოჯახში. არის რიგი საკითხები, მას ჭირდება დახმარება, მას მოეხსნა სოციალურად დაუცველი სტატუსი, ჩვენ დაგვაინტერესა ამან და ძირითადში ჩვენ ყველაფერი გამოვკითხეთ ოჯახის უფროს ადამიანს და მოვედით იმიტომ, რომ შესაძლო დახმარება აღმოუჩინოთ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში მრავალ რიცხოვან ოჯახს. ამ ოჯახში დღეს ამ ორნახევარი ფართი, დაახლოებით 30 კვადრატული მეტრი, ცხოვრობს 9 ადამიანი. მათ შორის არიან ავადმყოფები, ონკოლოგიური ავადმყოფი ქალბატონი ციცინო მეუღლე არის კიდევ ინფარქტარი ორჯერ, ომის ვეტერანი, ნაბრძოლი პიროვნება აფხაზეთში და არიან შვილები, შვილიშვილები და ამიტომ ჩვენი დაინტერესება გამოიწვია იმან, რომ შეგვესწავლა ეს ოჯახი, სოციალური საკითხებია მათი, ინფრასტრუქტურული საკითხები, რა ჭირდება და რის გაკეთება შეგვიძლია. ძირითადში ყველა საკითხები გავიარეთ, ჩვენ აუცილებლად ამ ოჯახს მაქსიმალურად დავეხმარებით, როგორც სამედიცინო კუთხით, ისე ინფრასტრუქტურული კუთხით და ერთჯერადი დახმარებებით და რაც მთავარია, სოციალური დაუცველი სტატუსის აღდგენის საკითხში. აი, ძირითადში ეს იყო ჩვენი აღმოსვლის მიზეზი. საიდანაც იქნება გამოხმაურება, ჩვენ მზად ვართ, ყველგან მივიდეთ და აღმოუჩინოთ შესაძლო დახმარება ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში.